მოგესალმებით, დღეს ხუთშაბათია და რადიო სამხრეთის კარიბჭის ეთერში გადაცემა ექიმი გვირჩევს დროა. Მე მისი წამყვანი თამარ ბარბაკაძე გახლავართ. Მოგვიანებით თქვენ შეძლებთ ჩვენი გადაცემის ვიდეო ვერსიის ნახვას საიტზე SK News-ში. Რა არის დიაბეტი? Რა სიმპტომებით ვლინდება ის და რა როლი აქვს მის დროულ დიაგნოსტირებას? Ამ კითხვაზე სასაუბროთ დღეს თბილისის სახელმწიფო სამედიცინო უნივერსიტეტის ასოცირებული პროფესორი, Lions International-ის თვალის დიაბეტური კლინიკის საქართველოს გენერალური დირექტორი ქალბატონი ნინო კარანაძე და Lions Club-ის წევრი და დამფუძნებელი ახალციხეში, ასევე კლინიკა Medix-ის PR მენეჯერი ნინო ახალკაცი გვეწვივნენ. ქალბატონებო, ძალიან დიდი მადლობა რომ გვეწვიეთ დამღლელი დღის შემდეგ. მოხვედით ჩვენთან სტუდიაში. Ქალბატონო ნინო, პირველი კითხვით თქვენთან გადმოვალ, გთხოვთ რადიოს მსმენელს მიაწოდეთ ინფორმაცია, რა არის დიაბეტი. მოგესალმებით, დიდი მადლობა თქვენს სტუდიაში მოწვევისთვის. ჩემთვის დიდი პატივია, რომ ამ რეგიონში მომეცა საშუალება ჩამოსულიყავი და გამეწია დახმარება ისეთი მძიმე დაავადების პრევენციის და გართულებების პრევენციისათვის, როგორიც არის შაქრიანი დიაბეტი. Შაქრიანი დიაბეტი, ეს არ არის ჩვეულებრივი დაავადება, ეს არის უკვე პანდემია. Მთელს მსოფლიოში 425 მილიონი ადამიანი არის დაავადებული და ეს რიცხვი დღითიდღე იზრდება. Და მონაცემებით ცნობილი არის, რომ 2045 წლისთვის იგი უკვე მიაღწევს 629 მილიონ ადამიანს. ყველაზე დიდი უბედურება ის არის, რომ არსებობს დიაბეტის რამდენიმე ტიპი. ეს არის ტიპი 1 დიაბეტი, რომელიც არის ინსულინ დამოკიდებული დიაბეტი და ის შეიძლება დაავადებიდანვე ქონდეს ადამიანს, მაგრამ არსებობს მეორე უფრო მძიმე მიმდინარე დაავადება, რომელიც ძალიან ისე ჩუმად მიმდინარეობს, ეს არის ტიპი 2 დიაბეტი და მისი არსებობის შესახებ, რომ ადამიანს აქვს ეს დაავადება, არც იცის კი პაციენტმა და ხშირად შემთხვევით ხდება ხოლმე ამ დაავადების აღმოჩენა. Ну, შეიძლება დაკავშირებული იყოს ძალიან ბევრ სხვადასხვა ჩივილებთან, რომელმაც ექიმი შეიძლება მიანიშნოს, რომ ჩვენ საქმე გვაქვს დიაბეტთან და აუცილებელი არის ამ მხრივ გარკვეული გამოკვლევების ჩატარება. დღეს ჩვენ აქ ჩამოვედით, რათა ჩაგვეტარებინა ახალციხის მოსახლეობის სკრინინგი დიაბეტსა და დიაბეტის გართულებების თავიდან აცილების მიზნით. ეს შეეხება დიაბეტის გართულებებიდან თვალის დაავადებებს, რომელიც ხშირად ვლინდება ხოლმე პირველად თვალის დაავადების სახით. უბრალოდ პაციენტი მიდის ექიმთან, რომ შეიმოწმოს მხედველობა, ან და მას აქვს რაღაც მხედველობის პრობლემა და სრულიად შემთხვევით აღმოჩნდება, რომ მას თურმე აქვს დიაბეტი. შემდეგ ოფტალმოლოგი, თვალის ექიმი გადაამისამართებს მას ენდოკრინოლოგთან და აღმოჩნდება, რომ უკვე აქ პაციენტთან დიდი ხნის დიაბეტი არის და საკმაოდ მძიმე გართულებებიც აქვს მას. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანი არის, რომ ჩატარდეს მოსახლეობის დროული სკრინინგი, დროულად გამოვლინდეს ის ნიშნები, რომელიც არის დიაბეტისთვის დამახასიათებელი და დროულად მივიღოთ ის ღონისძიებები, რომ არ მოხდეს მათი შემდგომი განვითარება და ადამიანების ცხოვრების გართულება. Ну, ასევე რა თქმა უნდა, სკრინინგის მნიშვნელობა აქვს, რომ თვითონ ადამიანებს მოუწოდებ უფრო ჯანსაღი ცხოვრების წესისთვის. Ჩვენ აქ ჩამოვედით Lions Club's International-ის და დიაბეტის მსოფლიო ფონდის მიერ შექმნილი პროექტის ფარგლებში, რომელიც ითვალისწინებს დიაბეტის და დიაბეტის გართულებების ადრეულ პრევენციას და მართვას. ეს პროექტი მოიცავს როგორც ადამიანების კვლევებს, ასევე მოიცავს ოჯახის ექიმების, თვალის ექიმების, ექთნების გადამზადებას და მომზადებას დიაბეტის და დიაბეტის გართულების სწორი მართვისთვის.
მე დიდი მადლობა მინდა უთხრა ახალციხის Lions კლუბის პრეზიდენტს ქალბატონ ნინო ახალკაცს, რომელსაც ჩვენ მივმართეთ თხოვნით, რომ ამ რეგიონში დაეწყო აი პროექტის ერთ-ერთი ნაწილის განხორციელება, იმიტომ რომ პროექტი განხორციელდება საქართველოში და საქართველოს 6 რეგიონში და რომ აი ამ რეგიონში მიმართეთ მას, ვინაიდან ის არის ჩვენი ორგანიზაციის წარმომადგენელი, რომ ხელი შეწყო ჩვენთვის მოსახლეობის სკრინინგის დაწყებაში. Მართალია ჩვენ დღეს არ გამოგვიკვლევია ძალიან დიდი რაოდენობის პაციენტები, როც ისეთი არ იყო და ეს იყო ასე ვთქვათ პირველი ჩვენი ჩამოსვლა და გაცნობა თუნდაც იმ ორგანიზაციის, სადაც ჩვენ შევძელით ჩვენი აპარატურის განთავსება, რომ პაციენტები გამოგვეკლია, მაგრამ ვფიქრობ, რომ ეს ძალიან დიდი წინ გადადგმული ნაბიჯია, იმიტომ რომ მარტო ახალციხეში კი არ იქნება ეს სკრინინგი ჩატარებული, არამედ სკრინინგი ჩატარდება სხვა მიმდებარე რეგიონებში, აი ახალციხის ირგვლივ მდებარე ისეთ მაღალმთიან დასახლებებში და ისეთ დასახლებებში, სადაც ადამიანებს უჭირთ მისვლა, ვთქვათ, რეგიონულ ცენტრებში, რათა ჩაიტარონ კვალიფიციური გამოკვლევა. ჩვენ ამისთვის მზად ვართ და მე იმედი მაქვს, რომ ქალბატონ ნინოს ხელშეწყობით ეს ძალიან აქტიურად საზოგადოებრივი ამაღლდეს იქამდე, რომ სკრინინგზეც მოვიდნენ, ამ სკრინინგებზე უნდა მოვიდნენ. მე იმედი მაქვს, რომ აქ ჩაერთვება არა მარტო ერთი კლინიკა, არამედ ამბულატორიებიც, ოჯახის ექიმებიც ჩაერთვებიან. Ну, ეს ალბათ ჩვენ უფრო მეტად აქტიურად უნდა ვიმუშაოთ, რომ მათი ინტერესი ამის მიხედვით გაიზარდოს. ძალიან ბევრი მასალები არის მომზადებული, აი მეტი მაქვს ყველაფერი წარმატებულად განვითარდება. მაგრამ მე რა მინდა რომ ვთქვა, რომ ჩვენ შეგვიძლია რომ ხელი შევუშავოთ ტიპი 2 დიაბეტის განვითარებას, თუ ჩვენ განსაზღვრავთ რისკს, დავიცავთ ჯანსაღვიკვების რეჟიმს და ვთქვათ მივხედავთ ჩვენს ფიზიკურ ჯანმრთელობას. კი, აი შემდეგ კითხვა ზუსტად ამასთან, ამას ეხმაურება, როგორ უნდა მოახდინოს პაციენტმა პრევენცია? საზოგადოებაში გავრცელებული არის მოსაზრება, რომ აი ბევრ ტკბილს თუ შეჭამ, შეიძლება დაგემართოს დიაბეტი. აი თუ შეიძლება რომ აგვეხსნათ, რა მითი არის თუ რეალობა ეს ტკბილის მიღებით, მართლა შეიძლება თუ არა რომ ადამიანს დიაბეტი დაემართოს? Რაშია საქმე, იცით, ჩვეულებრივი პირობებში, როდესაც ხდება ჰორმონის, ინსულინის გამომუშავება ნორმალურად, ფიზიოლოგიურად, ის ახდენს, მას აქვს უნარი, რომ სისხლში დაარეგულიროს გლიკემიის დონე. და თუ ეს ხდება ყოველდღიურად, რეგულარულად და ჭარბი რაოდენობით, რა თქმა უნდა, ჩვენი ორგანიზმიც უკვე ვეღარ ახერხებს ამის ყველაფრის დარეგულირებას და ეს გარკვეულ რისკს ქმნის იმისთვის, რომ შაქრიანი დიაბეტი განვითარდეს. მაგრამ ეს რომ არ მოხდეს და რომ ჩვენ ვიყოთ ჯანმრთელები და რომ ინსულინის გამომუშავება იყოს ჩვენს ორგანიზმში ნორმალური და შაქრის დონე იყოს მუდმივად შენარჩუნებული, ამისთვის არის გარკვეული უნარჩვევები, რომელიც ყველა ადამიანმა უნდა გაითავისოს და უნდა გააკეთოს, რომ მათ არ დაემართოთ ეს დიაბეტი. ყველა დგას დიაბეტის რისკის წინ. ესე იგი, ის ხალხი, ვის ოჯახშიც არის დიაბეტით დაავადებული ადამიანები, ისინი დგანან დიაბეტის დაავადების ერთ-ერთ რისკს წარმოადგენს, ერთ-ერთ რისკს წარმოადგენს, ასევე ადამიანები 40 წლის ასაკის ზევით წარმოადგენენ რისკ ჯგუფს და ასევე ის ადამიანები, რომლებიც ეწევიან არაჯანსაღ ცხოვრებას, მემხედველობაში მაქვს, არ იკვებებიან ნორმალურად, არ ვარჯიშობენ, არ ისვენებენ, ხო? ასეთი ადამიანები არიან დიაბეტის ტიპი 2 დიაბეტის განვითარების ყველაზე მაღალი რისკის ჯგუფში.
თქვენ ახსენეთ ოფთალმოლოგიური პრობლემები, რაც ხშირად არის ხოლმე დიაბეტის, ასე ვთქვათ, მაპროვოცირებელი და თუ შეიძლება რომ კიდე სხვა ჩივილები, რაც შეიძლება პაციენტს აღენიშნებოდეს და შეიძლება უგულებელყოს კიდეც, რას მიაქციოს განსაკუთრებული ყურადღება არის ხოლმე გულშიზარდთა დაავადებების სერიოზული ცვლილებები, რომელიც გამოწვეული არის სისხლში შაქრის მაღალი დონით. შესაძლებელი იყოს თირკმლის გარკვეული პათოლოგიები, მხედველობის პრობლემები და საერთოდ მხედველობის დაკარგვაც შესაძლებელი არის, რომ შაქრით იყოს განპირობებული. ამიტომ აუცილებელი არის, რომ პაციენტები მუდმივად იმყოფებოდნენ კონტროლის ქვეშ. ანუ თავის თავს უწევდნენ კონტროლს და რა თქმა უნდა ჩვენი ჯანდაცვის სისტემები მზად არიან იმისათვის, რომ მათ ეს დახმარება აღმოუჩინონ და აი სკრინინგები ჩაატარონ და ალბათ ახლა უფრო გაიზრდება, იმიტომ რომ ეს ძალიან მწვავე პრობლემაა მარტო ჩვენს ქვეყანაში, კი არა, მთელს მსოფლიოში და ჩვენს ქვეყანაშიც მატება არის საკმაოდ დიდი და ძალიან ბევრი ორგანიზაციები მუშაობენ ამ საკითხებზე და დაინტერესებულნი არიან, რომ რაც შეიძლება სტრაფად მოხდეს ამ პროცესების დარეგულირება და ხალხს რაღაცნაირად ხელი შეუშალოთ, რომ მათ არ დაემართოთ ეს დიაბეტი. ტიპური დიაბეტი. სკრინინგის მნიშვნელობაზეც რომ გვესაუბროთ, ანუ რამდენად მნიშვნელოვანი ადრეულ ეტაპზე აღმოვაჩინოთ დიაბეტი. და ადრეულ ეტაპზე ძალიან მნიშვნელოვანია თუ ჩვენ აღმოვაჩენთ დიაბეტს, იმიტომ რომ შესაძლებელი არის ისეთი რჩევები მივცეთ პაციენტებს, რომ მათ შემდგომში ისინი დაფიქრდნენ და მათ შემდგომში აღარ განუვითარდეთ, აღარ გაუღრმავდეთ ეს დაავადება. აი ძალიან საინტერესო პროექტი იყო ქალბატონი ნინოს კლუბის მიერ განხორციელებული ახალციხეში და წყალტუბოში, თვითონაც ალბათ მოგვიყვება, მაგრამ ეს ეხებოდა ჯანსაღ კვებას და ჯანსაღი ცხოვრების წესს. ეს იყო რაღაც არაჩვეულებრივი პროექტი, იმიტომ რომ აქ ადამიანები ეზიარებოდნენ, რა არის ჯანსაღი კვება, როგორ უნდა მოამზადონ საკვები. აი თუნდაც ისეთი მინიმალური რჩევები იყო მიცემული, რომელიც არაფრით არ ამძიმებდა მათ ცხოვრებას და რაღაც განსაკუთრებულს არ მოითხოვდა. ამიტომ ასეთი მაგალითები ძალიან საჭირო არის ჩვენი მოსახლეობისათვის, იმიტომ რომ რაღაც მათისიც მონდომებაც იქნება. მექნება შეკითხვა სწორედ ამ თემაზე 7 დეკემბერს კლინიკა მედიქსში ლაიონს კლუბის ორგანიზებით ჩატარდა სკრინინგი ახალციხელი მოსახლეობისთვის. თუ შეიძლება რომ მოგვიყვე ამის შესახებ და თუ იგეგმება რომ სამომავლოდ კიდე თუ ექნება შესაძლებლობა პაციენტებს მოვიდნენ და აი ამ არაჩვეულებრივი სერვისით ისარგებლონ. პირველ რიგში მოგესალმებით ყველას, მიხარია დღეს რომ აქ ვარ. რაც შეეხება ამ აქციას, მე სიამოვნებით დავთანხმდი ამ პროექტში ჩართვას და იმიტომ რომ დიაბეტი იყო ჩემი ცხოვრების მწვავე თანდები საკითხი. წლების განმავლობაში ვებრძოდი ამ პრობლემას საკუთარ თავზე გამოცდილებით და ასევე ჩემი ოჯახის წევრებსაც საწუხებთ ეს პრობლემა და გადავწყვიტე მემუშავა ამ თემაზე. ქალბატონ ნინოსთან მქონდა ამ თემებთან დაკავშირებით შეხვედრა და როგორც კი ეს პროექტი დაიბადა, პირველ რიგში ვეცადე რომ როგორღაც ჩემი რეგიონი ჩამერთო და მოსახლეობისთვის მიმეცა ის შანსი, რომ რაღაცით მაინც შემსუბუქებინათ თავიანთი ყოველდღიური ცხოვრება. ანუ საკმაოდ ძვირად ღირებული სიამოვნება დღეს საშუალო ფენისთვის, რომ მივიდეს და აი ეს სკრინინგი, რაც ჩვენ შევთავაზეთ დღეს პაციენტებს, ჩაიტაროს დამოუკიდებლად. ანუ ეს არ ფინანსდება სახელმწიფოს მიერ, თუ გარკვეული ჩვენება არ აქვს მას უკვე, რომ აქვს დიაბეტი და არ მოხდა უშუალოდ ოჯახის ექიმისგან გადამისამართებით, ანუ თავისი ნებაყოფლობით რომ მივიდეთ, საკმაოდ სოდურ თანხა ჯდება. ეს იყო სრული კვლევა აბსოლუტურად ოფთალმოლოგიური და ენდოკრინოლოგიური. პაციენტებმა შეძლეს, რომ პრევენციის თვალსაზრისით, ანუ ჩაეტარებინათ ეს კვლევა და აერიდებინათ უკვე გართულებები. მათ მიეწოდათ ასევე ინფორმაცია თავიანთი ჯანმრთელობის შესახებ, რომ რა უნდა იმოქმედონ, როგორ უნდა გააგრძელონ თავიანთი ცხოვრება და რა შემთხვევაში დასჭირდებათ ექიმთან კვლავ განმეორებით მისვლა.
ძალიან კარგია ის, რომ მიხარია, რომ ჩემი ეს Facebook სტატუსი გამოიხმაურა უამრავი მოსახლეობა, მოსახლეობის რაოდენობა დღეს 80-ზე მეტმა პაციენტმა შეძლო ამ სკრინინგის გავლა. მოხარული ვარ, რომ აღმოაჩინეთ, არის უკვე სტატისტიკურად დავაჯამოთ ახლა, რომ ამ 80 პაციენტიდან საკმაოდ ბევრს აქვს პრობლემა, რომელიც არ იცოდნენ, რომ ჰქონდათ დიაბეტი და მიხარია, რომ დროულად მოახერხეთ ჩართვა. მიხარია ასევე ისიც, რომ რაღაცნაირად გაიზრდება ცნობიერება მოსახლეობის დიაბეტთან დაკავშირებით. ჩვენ ჰქონდა წინა პროექტი, ჰქონდა ანუ ესეთი მცირედი რამდენიმე თვიანი, რომელიც სამ რეგიონში განხორციელდა საქართველოში, ლაიონს კლუბის მხარდაჭერით, სადაც ცდილობდით მოსახლეობის ცნობიერების ამაღლებას, თუ რა იყო ჭარბი წონა, დიაბეტი და როგორ უნდა აერიდებინათ თავიდან ეს დაავადება და პირველადი სიმპტომები რა იყო. ამის შესახებ ქონდა საკმაოდ კარგი ტრენინგები, ჩართული იყვნენ ენდოკრინოლოგები, ფსიქოლოგები, ნუტრიციოლოგები და ასევე ვასწავლიდით კვების რაციონის შედგენას და ჭარბ წონასთან ბრძოლას, იმიტომ რომ ჭარბი წონა ერთ-ერთი მაღალი რისკ ფაქტორის მქონე დაავადება, რომელიც იწვევს დიაბეტს. მიხარია ასევე, რომ კლინიკა მედიქსში მომეცა საშუალება ამ ყველაფრის განხორციელების და იმედი მაქვს, რომ გაგრძელდება ეს პროექტი ჩვენთან სამცხე-ჯავახეთის რეგიონში. ძალიან მინდა მაღალმთიანი სოფლები ჩავთო განსაკუთრებით ამ პროექტში, ვისაც არ აქვს ჩამოსვლის საშუალება, როგორღაც ან ჩვენ მივიდეთ ადგილზე, ან სხვათა შორის მქონდა ადგილობრივი ხელისუფლების რამოდენიმე წარმომადგენელთან საუბარი არაოფიციალურ დონეზე და საკმაოდ მოხარულები არიან, რომ ესეთი რაღაცა იგეგმება და მზად არიან ჩვენთან თანამშრომლობით, ანუ გულისხმობ იმას, რომ ინფორმაციულ მხარდაჭერას გაგვიწევენ და მოახერხებთ როგორმე იქვე ადგილზე ფართის გამოყოფას, იქ მისვლას და განთავსებას ამ ჩვენი აპარატურის, რაც სჭირდება სკრინინგის პროცესში. დანარჩენი კიდე აი დამოკიდებული ვარ ქალბატონის ენთუზიაზმზე, შემართებაზე. არაჩვეულებრივი გუნდი ყავს, უძლიერესი სპეციალისტები, მართლა ასეთი სანაქებო საქართველოს მასშტაბით და მაქვს ესეთი საშუალება დღეს, რომ პირადად გადაუხადო ეს ეთერით, მადლობა, რომ მოგცა ამის საშუალება, რომ ამ გუნდთან უშუალოდ ჩართულიყავით და მიგვეღო ეს კონსულტაციები. მოსახლეობას კიდე მინდა ვთხოვო, რომ აქტიურობა, რაც მეტი აქტიურობა იქნება მოსახლეობიდან, უფრო მეტი დაინტერესება იქნება ჩვენ დონარით ორგანიზაციებს. რა თქმა უნდა, ეს უფასო. და ეს არ არის რაღაცა ზედაპირული კვლევა, ეს სიღრმისეული კვლევა, ანუ როგორც ენდოკრინოლოგიური, ასე ოფთალმოლოგიური, საკმაოდ დიდ თანხებთან დაკავშირებული, ასე ვთქვათ, რომელიც დიდი შეღავათია ჩვენი მოსახლეობისთვის. ძალიან დიდი მადლობა, ნინო. ჩვენ უკვე ვისაუბრეთ პრევენციაზე რაღაცა კუთხით, თუმცა როგორ ვიცხოვროთ, თუკი უკვე გვაქვს დიაბეტი, ჩვენი ცხოვრების რეჟიმი როგორი უნდა იყოს, თუ შეიძლება ამაზე რომ მოგვითხროთ რამდენიმე სიტყვით. ის რა არის, მე მინდა გითხრათ, 14 ნოემბერს იყო დიაბეტის მსოფლიო დღე და დიაბეტის მსოფლიო ფონდმა გამოაცხადა ესეთი მსვლელობა დიაბეტის წინააღმდეგ და იქ მითითებული იყო, რომ ჩვენ უნდა გადავდგათ სამი ნაბიჯი იმისათვის, რომ ჩვენ არ გაგვირთულდეს დიაბეტი და არ დაგვემართოს დიაბეტი. და ეს ნაბიჯები ესეთი არის, რომ პირველი ნაბიჯია, რომ განსაზღვროთ რისკიო, შემდეგ დავიცვათ ჯანსაღი კვების რეჟიმი, ვივარჯიშოთ ყოველდღიურად და თუ გადავდგავთ ამ სამ ნაბიჯს, ჩვენ შეიძლება თავიდან ავიცილოთ დიაბეტი ტიპი 2-ის განვითარება და ვიცხოვროთ დიდხანს და ჯამრთელად. ახლა რეგულარული ვარჯიში ხელს უწყობს სისხლში შაქრის დონის შენარჩუნებას, ამცირებს ქრონიკული დაავადებების განვითარების რისკს და აუმჯობესებს თქვენს კეთილდღეობას. ეს არ არის რთული, დღეში მხოლოდ 10,000 ნაბიჯს დაამატეთ თქვენი ჯანმრთელობისათვის უსაფრთხო ვარჯიში, რომელიც რეკომენდირებული არის ექიმების მიერ და ეს მოიცავს ნაკლებს ისეთი ვარჯიშები, რომელიც თქვენი ჯანმრთელობისათვის ნაკლები რისკის მომტანი იქნება და გაითვალისწინე სამირჩევა, რომ დაიწყეთ ყველაფერი ნელ-ნელა.
მიიღეთ სიამოვნება ვარჯიში ტკივილის გარეშე. Რეკომენდირებულია ვარჯიში ყოველ დღე 30 წუთის განმავლობაში. Მოზრდილებში მე რეკომენდირებულია ვარჯიში უფრო ახალგაზრდებში ცოტა მეტი დრო ჯანმრთელი ადამიანებისთვის და გააკეთე რამე რაც სიამოვნებას მოგანიჭებს უბრალო საქმიანობა როგორც არის სიარული ან ცეკვა შეამცირებს არტერიულ წნევას ხოლესტერინს და გულის დაავადებათა განვითარების რისკს Ну, а мы сейчас არის რეკომენდაციები, რომ დაივიწყე ლიფტი და იარე ფეხით. დაასვენე შენი მანქანა და იარე ველოსიპედით. Ან იხტუნავე, ну, წამოწვევი სახლში და რაღაცა ისა საქმე გამოძებნე, იშრომე, დაალაგე. Ну, ძალიან ისეთი მარტივი რჩევები არის, რომელიცაც შეიძლება ადამიანმა აიცილოს თავიდან ამ დაავადების განვითარებას და თუ მას აქვს ეს დაავადება, ამ დაავადების შეჩერება, ასე ვთქვათ, და თავის საკუთარ თავის გამოჯამრთელება. Მე მინდა დავამატო ერთი რამ, რომ Lions Club International ეს არის მსოფლიოში ყველაზე ცნობადი ჰუმანიტარული ორგანიზაცია, რომლის ერთ-ერთი მიმართულება არის დიაბეტთან ბრძოლა და დიაბეტის ქართულებებთან ბრძოლა. Ასევე დიაბეტის მსოფლიო ფონდი, ეს არის ორგანიზაცია, რომელიც მრავალი წელია იბრძვის იმისთვის, რომ მსოფლიოში შემცირდეს დიაბეტით დაავადებულთა რიცხვი. Ძალიან მნიშვნელოვანი არის ის, რომ ენდოკრინოლოგები და თვალის ექიმები მუშაობდნენ ერთად. Აი ჩვენ შევქმნით ესეთი გუნდი თვალის ექიმების და ენდოკრინოლოგების და ჩვენ მუშაობთ ერთად და შეგვიძლია რომ მივაწოდოთ მოსახლეობას აი ეს საინტერესო ასე ვთქვათ ტანდემი. Როგორც აღნიშნეთ, თუ კი ადამიანი არ არის დაავადებული დიაბეტით, ეს სკრინინგს სახელმწიფო პროგრამით ვერ ჩაიტარებს. მაგრამ ვისაც უკვე დაუდგინდა დიაგნოზი აქვს დიაბეტი, მათთვის თუ არის რაიმე სახელმწიფო პროგრამა, რომლითაც შეუძლია რომ ისარგებლოს. სახელმწიფო პროგრამა მრავალი წელია არსებობს საქართველოში და ძალიან ესეთი სერიოზული პროგრამა არის, რომელიც მოიცავს ინსულინ დამოკიდებულ პაციენტთა რიცხვსაც და ასევე ტიპიური დიაბეტით დაავადებულ პაციენტთა რიცხვს და ყველაზე გულსატკენი ის არის, რომ როდესაც ჩვენ ვესაუბრებით ხოლმე თუნდაც დიაბეტით დაავადებულ პაციენტებს, რატომღაც მათთვის ეს არ არის ცნობილი. აი ეს ცნობადობა უნდა ამაღლდეს მოსახლეობაში, რომ ესეთი პროგრამა მრავალი წელია მუშაობს საქართველოში, ძალიან წარმატებით უამრავი ადამიანი სარგებლობს. მე ციფრიც კი არ შემიძლია დავასახელო, იმდენად ბევრი ადამიანი არის ამ პროგრამით მოცული და ძალიან სერიოზულ დახმარებას უწევს საქართველოს ჯანდაცვა დიაბეტით დაავადებულ პაციენტებს. მე ვთვლი, რომ მაინც რაღაცა აი ცნობადობა არ არის იმ დონეზე, რომ პაციენტებს იყვნენ ინფორმირებულები, რომ ესეთი პროგრამები არსებობს. Ну, ჩვენი პროექტის ასე ვთქვათ, კარგი მხარე არის ის, რომ ჩვენ გვერდში დაუდგეთ ჯანდაცვას და ამას გავაგრძელებთ კიდევაც, რომ ეს ორი ორგანიზაცია ცდილობს ჩვენს ქვეყანაში ძალიან ისეთი წინ გადადგმული ნაბიჯების გადადგმას და ჯანდაცვის გვერდში ყოფნას, რომ ამ დაავადებას, ამ ძიმე დაავადებას წინაღუდგეთ და დროულად ჩავატაროთ მოსახლეობის ინფორმირებულობაც და მკურნალობაც და სკრინინგიც და დავგეგმოთ ძალიან საინტერესო პროექტები. დიდი მადლობა, წარმატებებს გისურვებთ. დიდი მადლობა, რომ გვეწვიეთ სტუდიაში და ზოგადად რომ ჩამოხვედით სამცხე-ჯავახეთსა და ახალციხეში. ჩემს მენელს შევახსენებს, რომ დღეს ვსაუბრობდით დიაბეტის შესახებ. შევხვდებით მომავალ ხუთშაბათს ახალი თემით. ნახვამდის.